იმიტომ რომ ერთი ქვეყანა გვაქვს, ერთი ქვეყნის შვილები ვართ და დღეს კიდევ ისე კარგად წარიმართა საუბარი და სხვათა შორის მან ახალგაზრდებმა დამახვედრეს მაგი და ესეთი სკამძელები, გარდი გადმო, დავსხედით და ვილაპარაკეთ და ეს იყო ჩვენი ურთიერთობის კულტურა, მაღალი კულტურა. თქვენ იცით, რომ ჩვენს უკანასკნელი წლების ისტორიაში ხანდახან აი დიალოგის კულტურა გვაკლია ხოლმე და ეს იყო ძალიან კარგი. მიუხედავად იმისა, რომ მე ვიცი, რომ იყვნენ ადამიანები, რომლებიც თქვენ გირჩევდნენ, რომ ასე პირისპირ არ შეხვედროდით საპროტესტო აქციის მონაწილეებს, იმიტომ რომ შეიძლებოდა ეს რაღაც ისეთ ხმამაღალ საუბარში გადაზრდილიყო. იყო ესეთი რჩევაც, რომ არიან სასტვენებით, შეიძლება რაღაც უწმაწორი სიტყვა თქვან და რაღაც მსგავსი რამ არ მომხდარა. ერთმა მითხრა, თქვენო ჩემი მამის თაობა ხართო, ის ჩემი შვილის თაობა არის და ასე რომ აუცილებლად ჩვენ საერთო ენას გამოვძებნით. ანუ ოქროს შუაგულს ვიყავით იმ საბადოში, სადაც მოიპოვებენ ოქროს, სადაც არის არქეოლოგიური.